თავისუფლად დავდივარ ჩემს ქუჩებში, ჩემი ქალაქი, ჩვენი ქალაქების ქუჩებში და მე მინდა იგივესკენ მოვწოდო საქართველოს პრემიერ-მინისტრს. ზედმეტი თეორიები არ არის აქ საჭირო. მე აშკარად ხედავ, რომ ის მას ინფორმაცია არ აქვს, არ არის საქმის კურსში, აი ესე კონკრეტულად საზოგადოებაში რა ხდება და მე მოვწოდე მას ჩემთან ერთად დაცვის თანამშრომლების მინიმალურ გარემოცვაში და საერთოდ უმადგანოთ, მე პრობლემა არა მაქვს უმადგარეშიც ვიარო. გავიდეთ ხალხში აი ესე როგორც მე დავდივარ და დაველაპარაკოთ ხალხს. და მისთვისაც იქნება და ძალიან სასარგებლო და ქვეყანასაც წარადგენობა მისი ინფორმირებულობა.